Vaccinatsiis tempis klebis fonze kveqanashi epidemiologiuri vitareba uarezdeba. Sakartveloshi koronavirusit kidev 30 adamiani gardaitsvala. Pandemiis gavtselebidan dghemde ki virus jamshi ukve 9192 piri emsxvebla. Bolo 24 saatshi chatarebuli 36840 testidan virusit inficirebis 2661 akhali shemtkhova dafiksirda. Mat shoris qvelaze meti 803 inficirebuli dedakhalakshi gamovlinda. Bolo dghebis ganmalobashi inficirebis matchvenebelma მოიმატა ბავშვებში. Მედიკოსები ოქტომბრის ბოლოს COVID-19-ისა და გრიპის პანდემიას პროგნოზირებენ, რაც მათი თქმით აჩენს რისკს, რომ ძიმედ მიმდინარე შემთხვევათა რაოდენობა გაიზარდოს. Იმუნიზაციის მრჩეველთა ეროვნული ტექნიკური ჯგუფის ხელმძღვანელი ივანე ჩხაიძე მოქალაქეებს რეგულაციების დაცვისკენ და ვაქცინაციისკენ მოუწოდებს. ალბათობა იმისი, რომ უახლოესი კვირების განმავლობაში კორონავირუსთან ერთად გრიპით ინფიცირების შემთხვევა მოიმატოს ძალიან დიდია, სწორედ ამიტომ პანდემია გულისხმობს ორი ვირუსის თანხვედრას, ორი ვირუსის ერთდროულად მოხვედრას ადამიანის ორგანიზმში, რაც სერიოზულად ზრდის კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაში, როგორც საავადმყოფოში მოხვედრის, ისე მდგომარეობის დამძიმების, ისე გარდაცვალების რისკს. სწორედ ამიტომ ძირითადი ძალისხმევა, რაც აქამდე იყო მიმართული კორონავირუსის პრევენციის წინააღმდეგ, ეხლა უნდა იყოს ამასთან ერთად გათვალისწინებული გრიპის შემთხვევების ალბათობაც და კიდევ უფრო მეტად დგას ვაქცინაციის მნიშვნელობის საკითხი, ვინაიდან კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია საუცილოდ უნდა დაემატოს გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია, რაც მოგვცემს შესაძლებლობას თავიდან ავიცილოთ ერთდაიმავე ადამიანში ორი ვირუსის მოხვედრის, ორი ვირუსით ინფიცირების და აქედან გამომდინარე გართულების მაღალი რისკი.